ჩვენი კინოკორესპონდენტი ეწვია ახალგაზრდა მოქანდაკეს ნელი ოქროპირიძეს. იმ პატარა მეგობრებო, რადგან ანატრის ზაფხული. ზოგიერთი თქვენგანი ზღვის სანაპიროსაკენ გასდევს, ზოგი კი სოფლისაკენ გაეშურება. დღეში სეირნობის დროს შეხვდებათ უშველებელი მუხა, რომლის ძირში გაფანტულია უამრავი რკოები. თუ შეჩერდებით, აკრიფავთ რამოდენიმე რკოს, კარგად მოიფიქრებ, თქვენ შეგიძლიათ გააცოცხლოს. ახლა მე თქვენ გაგანდობ საიდუმლოებას იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება გააცოცხლოს რკო. შევარჩიოთ ყველაზე დიდი რკო. ოთხ ადგილას სვეტიანი საგნით გავხვიდოთ. შემდეგ ასანთი ზღეროების დახმარებით გაუკეთოთ ფეხები. ისრის საშუალებით უფრო მომცრო რკო ტანს შეუერთოთ. ყურები გაკეთებულია ქაღალდისაგან. სახედარი პოსტამენტზე დავამაგროთ. გაუკეთოთ კუდი. სურვილი სამეფრ გადავკიდოთ შუაზე გადაჭრილი რკოსაგან გაკეთებული გოდრები. ზურგზე უკვე მზად არის. ჩემი პატარა მეგობრებო, ახლა კი გაჩვენებთ ჩემს მიერ შესრულებულ რამოდენიმე კომპოზიციას. პემსი გაგნა. მეთევზე. ორთა ბრძოლა. გემრიელი სასუსნავი. ფრალი წრუწუნა. ე ახლა ამგვარს უხამსა ბატონს. პირველი გასეირნება. მიხოდა ლურჯა. ბავშვებო, ახლა თქვენი თვალით ნახეთ, თუ როგორ შეიძლება რკოების გასაცხლება. აბასთა დედა, იქნება რკოს ასეთი სათამაშოები თქვენს გააკეთოს.